მოგესალმები, დღეს ხუთშაბათია და ეთერშია საფეხბურთო ტაიმაუტი. დღეს ჩვენ გადავწყვეტთ ბატონო ვლადიმერმა გადაწყვიტა, რომ დღევანდელი გაცემა კლიენტ მიეწყვნას ლეგენდარულ ქართველ მწვრთნელს მოდარ ახალკაცს. თითქოს თბილისის დინამოს ლეგენდარულ თავკაცს ყველა ძალიან კარგად იცნობს, მაგრამ არის ბევრი ისეთი უცნობი დეტალი, თუ საიდან მოდის ახალკაცი, თამაშობდა თუ არა ის ფეხბურთს, როგორ ჩამოაყალიბა ის ლეგენდარული გუნდი და ასე შემდეგ. ბევრი უცნობი დეტალი, უცნობი შტრიხი და გადავწყვეტთ, რომ დღეს ვისაუბროთ ბატონ ნოდარზე. ხო, გამარჯობათ, დიდხანს გამოყენებლებო. გიორგიმ ძალიან კარგად თქვა, რომ ჩვენ ყავდა ძალიან დიდი მწვრთნელი, მსოფლიო დონის მწვრთნელი და ჩვენ მაინდამაინც ყურადღებას ისე არ ვაქცევდა. მე მაგალითად არ მინახია, რომ მაგაზე იყოს რომელიმე ტელევიზიით გადაცემა ან გააშუქონ და ბევრმა დარწმუნებულია ვარ, რომ არ იცის ვაფშე თამაში ამას ფეხბურთის, სად თამაშია, როგორ დაიწყო თქვა მწვრთნელობა, როგორ გააკეთა ეს ლეგენდარული გუნდი, პოზიციები ვის შეუცვალა და ესე შემდეგ. და მე დღეს მარტო ამაზე საუბარი არ მინდა. და ამიტომ მოიწვიეთ ჩვენი ლეგენდარული მეკარე, ჩვენი მეგობარი ადამიანი, რომელიც თითქოს და მეკარეობის აი კლასიკური არაფერი არა აქვს, ვერ აღგულისხმობ, ხო, გაბარიტებს გულისხმობ. იმიტომ რომ დღეს თუ მეკარე არ არის 80 მეტრო 83, მეტრო 95, საერთოდ მეტი, ხო. ხო, არიღებენ გუნჩი და არც ისა და ეს ჩვენი მეგობარი ოთარი იყო და ჩვეულებრივი მეტრო 77, მაგრამ ისეთი ნიჭი ჰქონდა და ისეთი გენიოსი იყო მეკესა კარებში, რომ უბრალოდ ყველა ისვენებდა და ბოლო-ბოლო პირადად თვითონ ერთი ქათასი აჩუქა საქართველოს, ხო, საბჭოთა კავშირის თასი, როცა ვალერი გაზაევს, ხო, ის პენალტი აუღო და უგლეთ ძალიან დიდი საქმე გააკეთა. ამიტომ დიდი სიამოვნებით მინდა ახლა მოვიწვიო ბატონი ნოდარი, ვოდიში ბატონი ოთარი. ოთარ გაბელიას შემოუძღებით მოკლედ სტუდიაში. მიესალმებით ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი, ძალიან დიდი მადლობა ოთარი სტუმრობისთვის. ხომ და გვეხმაროთ ბატონი ნოდარის. ეხლა თუ რამე შეძლებ ოთარ, შენზე მოკლედ შეიძლება ბევრი ვილაპარაკო და ვლაპარაკობ და ხალხს უყვარხარ და მართლა ყველას მე დარწმუნებული ვარ, რომ გაუხარდება. ხო, სწორია გიორგი, ამის შენი დანახვა ამ სტუდიაში და მიდუმეტეს ჩვენ. და მე ეხლა ძეგან ანონსი თქვით, რომ იმის გარდა რომ შენზე ვილაპარაკებ, რა თქმა უნდა, შენ როგორ მოხვედი გუნჩი, მე ვიცი რომ ნოდარ ახალკაცმა მოგიყვანა 77 წელს, მე უკვე გუნჩი ვიყავი და შენ რო შემოგვიერთდი და როგორ შემოხვედი ძალიან ისეთ აი მეტეორივით, რა ესე რომ ვთქვა, და ყველაფერი გააკეთე და ის პენალტიც რომელიც შენ აიღე და მე პირჯვალი ესა გადაიწერე მთელმა, მე მგონი ევროპამ, სოფლიომ და ნუ საბჭოთა კავშირზე აღარ ვლაპარაკობ, ყველამ გაიგე. ხო, მე ისიც მინდა ვთქვა, რომ ბევრმა არ იცის, მე მგონი შენც არ იცი. გინდა გითხრა ერთი რამე, რომ შენ სამი კლუბი გამოიცვალე, რომელიცაც ერქვა დინამო. კი ბატონო, როგორ არის? დინამო ზუგდიდი, სოხუმის დინამო, თბილისის დინამო და ექსტრა პლუსი ქონდა ტორპედო ქუთაისი. ბატონო. და ესეც მინდა უთხრა გულშემატკივარს, რომ გოლიც მაქვს შეგდებული შენთვის. ხო, გახსოვს? კი ბატონო, ქუთაისი. ხო, ამიტომ ეხლა ოთარ, მე მინდა ნოდარ ახალკაძე ვილაპარაკო დღეს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს პიროვნება, რომელმაც საქართველოსთვის, ნუ ალბათ უდიდესი რაღაცა შემოიტანა რა. გუნდი თბილისის დინამო, რომელიც რა თქმა უნდა ტრადიციები ჰქონდა და ძალიან დიდი სახელი ჰქონდა საბჭოთა კავშირში, ბატონმა ნოდარამ სახელი გაუტანა პირდაპირ ევროპას და მსოფლიოს. და აი დავიწყოთ გიორგი რისგან, იცი, აი მენოტის გამოთქმა შენ გაქვს, მე მგონი. კი, აი აქ შეგვიძლია ჩვენ ჩვენ გამონათქვამი ლეგენდარული არგენტინელი მწვრთნელის, რომელიც ამბობს 91 წლის თასების თასის გათამაშების დროს, ახლა კალცეს გაცილებით მეტი შანსი აქვს გავიდეს ფინალში, ვიდრე ბენფიკა, სადგან 0-2 აქვს წაგებული და მაინც ბევრს ნიშნავს, მაგრამ ფინალს მოიგებს ევროპის უძლიერესი გუნდი თბილისის დინამო. აი ესე ახასიათებდა ლეგენდარული სეზარ მენოტი. ხო, ნუ ეგ რაღაცა ღირს, ხო, სწორია, როცა ესეთი პიროვნება ლაპარაკობს თბილისის დინამოზე და ესეთ სიტყვებს იტყვის, ნუ რა თქმა უნდა ეს ყველასთვის საამაყოა, ჩვენთვის როგორც ფეხბურთელისთვის, ფეხბურთელებისთვის, გულშემატკივრისთვის და საერთოდ ყველა საქართველოსი ვინც ხორობს.
აი ესა ოთარ მე მინდა მაინტერესებს აი ну машин მე ვთამაშობდი და ყოველას თავისი პრობლემა ქონდა და მაინდამაინც არ ვიცი აი როგორ მოგიწვია ნოდარიმ დაგიძახა აი ეს მოგიყვები რა როგორ მოხდი შენ თბილისის დინამოში საბუთო როგორ არჩევდა ფეხბურთელებს თვითონ დადიოდა ფეხბურთელების სანახავად სკაუტები ყავდა აღო ქონდა ფეხბურთელების შერჩევის თუ როგორ იყო ну ახლა ბატონ ნოდარ მოგესალმები და მიესალმები ტელემაყურებლებს სკაუტები ყავდა ბატონ ნოდარის თუ არა ეს ჩვენ მაგ ცოტა სხვანაირად აზროვნებდა და სხვანაირად ფიქრობდა და ну თავისი სიტუაციები ქონდა აი გუნდის აწყობაზე ну ახლა პირდაპირ თბილისის ნამოში ფეხბურთელი ვერ მოხდება ეს გამონაკლისები არის ძალიან ისეთი უნდა იყო რომ უნდა გაიგარო მაინც ეტაპები რა როგორც გობამძანა ეს უდედი იყო, მე სოხუმი იყო, მე ქუთაისი იყო და 76 წლის ბოლოს ესე შემთხვევით გავიგე, რომ ქორწილი მქონდა ზუსტად 76 წელს და ბატონი გიგანორაგეზე ესე ძალიან დიდი მწვნელი იყო და კარგი პიროვნება იმ დღეს ვერ დაესწრო ჩვენ ქორწილს და მეორე დღეს მოიწვია სახში და საღამოს როა ჩამჩერეში მაშინ აფხაზეთთან ესეთი ურთიერთობა ქონდა ტაქსით და მაგრამ ჩვენი მანქანები დავდიოდით და მეუთხარი ლევანის ბეთქი შენ უწუხარ შენ კარგად მოიხინე და გაგამგზავრებ და ჩამჩერეში და ბოლოს მითხრა სიურპრიზი გიმზადებ ხო არა ნუ ახლა რა არის არ დამავიწყდება არაძოს რა ერთი რაღაცა უნდა გითხრაო უნდა რა მეუთხარი ლევანის ბეთქი და თბილისის დინამოში გეპატიჟებიანო გიზახიანო და ცრემლი წამოვიდა კაც. არ მინდაო რომ გაგიშვა, მაგრამ დინამო, მაინც დინამო არია. მე უკვე აღარ მახსოვს როგორ იყავი იმ საღამოს, ასე ვთქვი, თბილისის ნამოში მეძახიან, ნუ გამიკვირდა. და იქიდან დაიწყო რომ მე რამაშენგელია და თამასკოსთან ერთად ჩამოვედით დიღბის ბაზარზე, ძველი ბაზარი იყო. ფოთაშორიც ის ბატონ გიგაზე მინდა ერთი ორი სიტყვა მე ვთქვა რომ ну ძალიან მაგარი პიროვნება იყო პირადად ვიცნობდი და ძალიან მიყვარდა და კი ბატონო ძალიან მაგარი გუნდიც გააკეთა აი თქვენი გუნდი რო იყო 77 წელს 76-ში 17-ში როცა შენ იყავი კოსტავა იყო 15-დან დაიწყო ხო 15-ში იყო ყველაზე კარგი ეხლა იქ ძალით არ გადაგვიშოს რა მინსკის დინამო გადაათამაშეთ და ჩვენ მოვიგეთ თამაში ერთი გულით გადავასწრებდით და მე დუშანბეში გადაათამაშეთ და მეორე ადგილზე გავდა და ისინი გავიდნენ უმაღლეს ლიგაში. თუ იმ წელს გადავდი ეს ყველაფერი ბოდიში მოვათან და სულაკველი და 75 მეჩი უნდოდა ჩვენი წამოყვანა, მაგრამ კარგი გუნდიაო და იბძვისო გადასასვლელო და ხელი არ მოუკიდოთ ბიჭებსო რა. მაგრამ ესეთი შტუკა გაგვიკეთეს. ნუ ეხლა იცი რა, ყველასთვის ალბათ სასიხარულოა და ეხ შენ თვითონ თქვი ეგრე თბილისის დინამოში რომ მოხდა ეს სხვა რამეა, გინდა ტორპედო ქუთაისში ითამაშე, გინდა სოხუმის დინამოში ითამაშე, გინდა სადაც გინდა ითამაშო, ძალიან კარგია, მე მეოსალმები, მაგრამ ნებისმიერი ფეხბურთელი ოცნება მაშინ დინამოში ოცნება, ეხლაც ეგრეა ფაქტიურად, რომ თბილისის დინამოში ითამაშოს და თბილისის დინამოში აჩვენოს თავის თავი. ამიტომ ეხლა აი ნოდარი ამხელა დიდი მწნელი იყო, რომ უცებ დაინახა ეს ახალგაზრდა გაბელია, კოსტავა რამაშენგელია მერე სულაქველიძე, მერე მოიყანა სვანაძე და ეხლა ბევრი გულშემატკივარი იმაზეც კამათობს, რომ მართლა იყო ნოდარ ახალკაცი დიდი მსვლელი თუ უბრალოდ მაგარი ფეხბურთელები ყავდა, ისა დახვდა და ესე შემდეგ. მე მაგაზე ვიტყოდი, რომ ალბათ ავიღოთ საშა ჩივაძე, რომელიც ნახევარმცველად იყო და მერე დააყენა უკანამცველა და ფაქტიურად თელმოსაბჭო კავშირმა და ევროპანმა სოფლიომ გაიცნო როგორც ცენტრალური მცველი. ეგრე იყო დათო კიფიანიც, ეხლა დათო კიფიანი ფორვარდი იყო. ერთი 79 წელს, 79 წელს ეგ მოვიდა მოიყვანეს თბილისის დინამოში და დაბრაკეს. ძალიან გამხდარი ხარო შენგან ფეხბურთელი არ გამოვა. ზუსტად ნოდარ ახალგაზრდა წაიყვანა მაშინ ლოკომოტივის მცველი იყო თბილისის ლოკომოტივის და მაშინ თბილისის ლოკომოტივი ქუთაისის შემდეგ და თბილისის დინამოს შემდეგ მესამე გუნდი იყო და ვინც კი ვერ ხვდებოდა თბილისის დინამოში მიდიოდნენ ან ქუთაისში ან ლოკომოტივში. ლოკომოტივში და ძალიან ძლიერი გუნდი იყო. დაიყვანა იქ და დათო პრინციპში არ დაიკარგა, არ დაკარგა საქართველოსთვის ეს ფეხბურთელი, აი ესეთი დიდი საქმე გააკეთა ნოდარიმ. პლუს ნუ ბევრი ბევრი რაღაც ფაქტიურად რევას ჩელებაძე რო ჩამოიყვანეს
ზოგი იცინოდა ხო რომ აო ეს ვინ ჩამოიყვანა და ვინ ჩამოიყვანა ბოლო-ბოლო ჩელე გახდა ჩელე პელე ხო ესეთი სახელი გაითქვა და დღესაც ამაყობს საქართველოს და ქართველები და ქართული ფეხბურთი ამ ბოლო-ბოლო იმაშია გოლი შეგდებული რა ქვია მარაკანა რიო-დე-ჟანეიროში მარაკანაზე ბრაზილიის ნაკრების კარში ამიტომ აი შენ მაშინ იყავი ჩვენთან ერთად უკვე ეთი მოუღები ხალხს რომ რა გააკეთან ოდარიმ პრინციპში აი მე რაც მოუღები შენს დაამატე როგორი ეხლა ბატონ ოდარიზე ბევრი რამე შეიძლება ითქვას რომ ახლა მაგარი მწვნელი ყო ამაზე ორი აზრი არ არის აი ფეხბურთელები წავდა მაგრამ თუ მწვნელი ორგანიზატორი არ აყავს და ფსიქოლოგიც იყო ორგანიზატორიც იყო და ხადახან შეეკამათებოდა ბატონ ზაქროთელიას ამხელა ექიმი ყავდა და მედიცინაში ძალიან განათლებული პიროვნება იყო ყველა სფეროში. ამიტომ ბატონ ნოდარის ქონდა ძალიან დიდი ფსიქოლოგი იყო. იცოდა ფეხბურთელის ხასიათი ვისთან როგორ ელაპარაკა თქვა. შეიძლება ადამიანს არ ეკუთვნოდა თქვა ხმამაღალი ლაპარაკი, მაგრამ იცოდა მისი ხასიათი და იმას ხმამაღალი ელაპარაკებოდა, რომელიც სალაპარაკო იყო, იმას ბილა დაელაპარაკებოდა, რომ სუ ტონუში ყოფილიყო ფეხბურთელი და მახსენდება ჩვენ დანიაში რო ვითამაშეთ კოპენგაგენთან და ბატონი ნოდარ ახალკაცი და დათო კლიბაძე წავიდნენ გუნდის სანახავად რომ ჩაეწერათ რა გუნდი არის და ჩვენ მეორე დღეს გავფრინდით და საღამოს ხონდა გარჩევა რა გუნდი არის თქვა ერთი 4 ფეხბურთელზე თქვა აი ესო სეზონის მერე მიყავს ბაიერნი. ბავარიაში მიყავს, რა მახსოვს ისე. აინტრახტში და ნუ ბუნდესლიგის გუნდები ჩამოთვალა და ნუ ახლა ყველა დაძაბულები ვარ, ნუ აი გუნდია. ჩართო პირი და რო არის დამწკრივებული რო არის გუნდი, სათითაოდ ხვაჩვენებენ. ნუ გვითხრა ეს იქმიდის, ეს იქმიდის, ეს იქმიდის და უცბად გამოერთო ეს, რა ქვია, ეკრანი. ოდან ბატონ ნოდარი გათო დათოსეუნა ეკლებაზე რა ხდება ხო არ მოგვატყუეს რა ჩანაწერი არ გაგვიკეთეთ ნუ აა ნუ ძალიან განიცადა და ნუ არავუშავს მე მოგიყვებით და ყველაფერი თურმე სპეციალურად არ ჩაწერა რა ისეთი გუნდი არ ყოფილა ესენი მოეშვებიანო გამი რო ნახავენო ამ ჩანაწერს და შეიძლება შემთხვევით ძაგ ხო არის ახლა არ არის ესეთი დონის გუნდი და ანუ განგაჭყოთო ვითომ ძერდით ძალიან მაგრად ფსიქოლოგი მოგამზადები და გავედი და 4-1 მოუგეთ 4-1 მოუგეთ როგორ იცი აი ისე რა სლეხტროიტი ხო არის ახლა რო ნახავ განახებ წენა და ანუ ხასიათი კაცრე იყო ფეხბურთელებთან თავის შეგები აიცხეთ თქვით რომ ხო იცოდა ვისთან როგორ მიდგომა როგორ იყო და საერთოდ იყო კაცრე ისეთ რა არის კაცი იმიტომ რომ თვილის ნამდვილად რომ გაგიშვენ არა იმ მობრუნება ცოტა რთული იყო რა და ახლა ბატონო დარის მოგეურნებით რომ კაცი თვილის ნამდვილად მსვლელი იყო და დიპლომი ჰქონდა და როცა მწვნელი იყო კიდო ფიზკულტურის ინსტიტუტში ჩააბარა და ის დაამთავრა სპორტული კათედრის ყველანაირად განვითარებული პიროვნება იყო და იცი რა მე აი პარალელი მინდა გაუსვა აი 2-3 მწვნელი იყო მაშინ ძალიან მაგარი ხო ერთი იყო ლაბანოვსკი ბესკოვი და ერთი იყო ბესკოვი და ნოდარ ახალკაცი აი ბესკოვთან შედარებით ნაკლებად მაგრამ აი ლაბანოვსკის მინდა შევადა რა ეხლა ლაბანოვსკი საერთოდ ბევრი მიღწევა ჰქონდა, მაგრამ მაგისთვის ადვილიც იყო ისი გუნდის გაკეთება, იმიტომ რომ რა პოზიციაშიც ვინმე აკდა ვთქვათ, ხედავს რომ 7 უკრაინის გუნდი იყო, 7 უკრაინის გუნდი იყო უმაღლეს ლიგაში და ნებისმიერ ფეხბურთელი მოყავდა, ფეხბურთელი დააყენებდა ამა თუ ამ ადგილას. ესე მოვიდა ბელანოვი, ესე მოვიდა ბურიაკი, ესე მოვიდა ანიშენკო, პროტასოვი, ლიტოვჩენკო. უამრავი. და უამრავი, უამრავი. ამიტომ მაგისტვის უფრო ადვილი იყო, აი ნოდარასთვის არა, უფრო ძნელი იყო. აი ერთი ყავდა რომ აფხაზეთიდან მოყავდა ფეხბურთელები, ქუთაისიდან, სამეგრელოდან, ეგეც ბავშვები, რომლებიც აი ესე უნდა გაეზარდა, აი ჩავას პრიმერი მინდა ისა, მაგალითი მინდა თქვა რომ მოიყვანა ხო ნიჭიერი, მაგრამ 3 წელი ფაქტურა დუბში იყო, ხო სწორია რა. ზდიდა. იმისთვის არ იყო ის ხო გამზადებულ ფეხბურთელებს ნაკლებად პოულობდა ჩვენთან ვიდრე ლაბანოვსკი პოულობდა. ძნელი იყო ხო ფეხბურთელის ისე ადვილად რო იყოს გაზდა მაშინ იმაში ბაპეში 350 მილიონს არავინ არ მისცემდა და 222 მილიონს იმაში ნეიმარში. ესეთი დიდი გუნდებიც თავის სკოლები აქვს აფრიკაში, სად არ აქვს თელ ევროპაში მოდებულები არიან და მაინც ფეხბურთელებს ყიდულობენ და უზარმაზარ თანხებს იხდიანენ.
მე მინდა აი თქვენ ახსენეთ სამი წვრთნელი ბესკოვი, ლობანოვსკი, ახალკაცი და სამივენი წვრთნიდნენ 1989 წელს სოფლიოს ჩემპიონატზე საბჭოთა კავშირის ნაკრებს. ჩემთვის მაგალითად მანდამიც ცნობილი ეს ფაქტი არ არის, ვის რა როლი ჰქონდა და ბატონ ნოდარს რა როლი ეკისრებოდა აი ტრიოში, წვრთნელთა ტრიოში, რომელიც იყო ესპანეთში სოფლიოს ჩემპიონატზე. მე მგონი არასდროს გადაწყვეტილება იყო. აი მე დავიწყებ, იცი რატო, იმიტომ რომ მე მთელი ზბორები 82-ში იანვარი, თებერვალი, მარტის შუარიცხვევამდე სუნაგრებში ვიყავით მეც და დათოც და ექვსი კაცი ვიყავით. ფაქტიურად ეგეთი ცუდი გადაწყვეტილება, მე მგონი არავის არ მოუფიქრია მარტო კომუნისტებს და რუსეთში მოვიდოდა ეგეთი აზრი რა, მართალი რომ გითხრა, იმიტომ რომ სამი უდიდესი მცდელი ერთად მუშაობენ. როლები არა აქვს. მე მახსოვს რომ როგორი ის იყო, პროგრამა იყო ლაბანოვსკის, ვარჯის ატარებდა ბესკოვი და ფედოტოვი, მაგის სიძე და გენადი ლაგოფეტი გახსოვთ, სპარტაკში თამაშობდა. ეს სამი პიროვნება ნოდარი სულ გვერდზე იდგა და არ ერეოდა, იმიტომ რომ იცოდა რომ ეგეთი პოზიცია და ბარდაკი ამ გუნდში და არაფერი აქ კარგი არ გამოვა. ნუ ლაბანოვსკიც ხო იცი ეს დიდი მწერები რო არიან ერთმანეთის რაღაცა არ ვიცი, ნუ სხვა დამოკიდებულება, მე მინდა პირველობა, არა მე მინდა პირველობა, ეგეთი რაღაცა იყო და მე მინდა იცი რა პარალელი გავუსვა ერთად ხა? აი ჩვენ 82-ში ფინალში უნდა გავსულიყავით თასების თასზე. თასების თასზე. წავაგეთ სტანდარტთან და მე ანალიზის ძრო ვაკეთებ, ხლა ამდენი წელი გავიდა. ვიტყვი ესეთ რამეს, რომ აი ეს ნაკრებმა ძალიან ცუდი როლი ითამაშა. ბატონო. ხო, მე თავხები ამაში. აი გეტყვით, რატო ეხლა ტელემაყურებელი სენკი იცი ყველაფერი. აი ფაქტიურად 6 კაცი ემზადებოდა ნაკრებში, სადაც ბორებზე იყო 40 კაცამდე. რაღაც უაზრო ესპანეთში იყო მარბელაში ეგ ზბორები ხომ და რაღაც უაზრო მეორე ლიგის გუნდებთან გვათამაშებდნენ. თანაც აი ზოგს 15 წუთი უწევდა, ზოგს 9:30 საათი, ზოგს საერთოდ ის დღე არ უწევდა თამაში. ფაქტიურად ერთი ნახევარი იყო ნაკრებში და მერე ემზადებოდა როგორც საჭირო, მეორე ნახევარი აქ იყო და გუნჩი როგორ არის ფეხბურთში, შეხო მეთანხმები რომ მეორე წნელი ვინც არ უნდა იყოს, არის მეორე წნელი, მაინც ისეთი ინიციატივა და ისეთი ავტორიტეტი, ახლა სერგო კუტივაძე კი იყო ძალიან მაგარი წნელი და მაგარი ფეხბურთელი, მაგრამ მაინც ახალკაცი იყო, მეორეა. მაინც მეორეა რა და აი ვერ მოემზადეთ თორე სტანდარტისნაირი გუნდი ჩვენთვის არ უნდა ყოფილიყო ძალიან დიდი პრობლემა. პრობლემა ყოველსან არის, რა თქმა უნდა, ახალი ხელი იყო, მეთქვით ეს თამაშგარების. ხო, შემოიღეს თამაშგარები და ჩვენ რომ ზათ არ ვიყავით ფიზიკურად, ხო? აი მიდი ხარ წინ, უნდა უცებ გამოხვიდე და იმის თავი უკვე აღარ აგერქი, იმიტომ რომ არ ახარ ზათ. აი ამან ძალიან ცუდი როლი თამაშა, მე მგონი ჩვენ იმას, თორე ჩვენ სტანდარტს მოუგებდით, იქ ბარსელონა ტოტენხემი იყო და მოუგეს და ბარსელონასთან შეხვდებოდით ფინალში და არავინ ის ეგრა იქნებოდა კიდე. ხო, ჯერ ერთი და მე ამხელა აჟიოტაჟი იქნებოდა, ეხლა წარმოიდგინე რომ თბილისის დინამო და ბარსელონა. ახლა სულ უნდა გადაწყვეტილება მე ტრიოს ფინალების, დინამოც დააზარალა. რა თქმა უნდა, აი პირველ რიგში ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი ზარალი და მაშინ თან როგორი სიტუაცია იყო, ხო გასურს. უარს ვერ ეთყოდი. ეხლა ნოდარას ვერ ეთქო რომ მე არ მინდა ტრენერობა. შეიძლება დისკვალიფიკაციები ეცათ, შეიძლება რაღაცა რააშუქებდნენ რომ ეს არის ნაკრებზე იძახეს უარს. ნაკრებზე იძახეს უარს. ماشي ნეგეთი რაღაც არ იყო, სულ კაცრად იყო ეგ საკითხები და ამიტომ მე ვთვლი რომ აი ესეთი ცუდი როლი ითამაშა აი ამ პრიმოგერატმა და სხვათა შორის ნაკრებიც ძალიან ცუდად გამოვიდა. 22 გუნდი იყო მაგ ჩემპიონატზე და ფაქტიურად 22 გუნდზე გავიდა თავისი აი თამაში და ეწერა კიდევაც იმაში რომ ძალიან ცუდად გამოვიდა ეს გუნდი. Ну, მოკლედ кошмари арастор გადაწყვეტილება იყო, კი ბატონო. მე რა სხვადასხვა შეხედულების ძველები, იმას სხვა გემუნება ქონდა ბატონო და სხვა გემუნება ბესკო, სხვა გემუნება. ხო, მაგას მაგაზე ვაკეთებ აქცენტი. ეხლა რა მინდა იცი კიდე ოთარ? აი მე ვთვლი რომ მაინდამაინც ნოდარი მართლა ეპოხა გააკეთა საქართველოს ფეხბურთში. აი ძალიან დიდი საქმე გააკეთა ეხლა. კი, სხვა ცნელებმაც ძალიან დიდი როლი ითამაშეს, მაგრამ ისეთი გაბრწყინება, როგორც მაგ დროს იყო, როცა ნოდარი იყო ცნელი, მე მგონი არ ყოფილა და მე მგონი ღირსია, ხო, უფრო მეტის ვიდრე ვთქვათ. აი მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა. ნოდარ ახალკაცი დაიბადა ნახალოგაში და სწავლობდა მეცხრე საშუალო სკოლაში, ვიყავით ჩვენ გახსნაზე გასულ და მაგ სკოლაში ქალბატონმა დირექტორი არის ქალბატონი მარინა
გიგაური და ძალიან დიდი საქმე გააკეთე, რომ თავის სკოლაში აი კადრებს ხედავსაყურებელი. ნოდარ ახალკაცის აი ესეთი მაგარი სტენდი და ეხლა აჩვენებენ ბიუსტს. აი ეს არის მისი ბიუსტი. ეს არის მისი ბიუსტი. ეს არის ერთადერთი ეს არის ერთადერთი რაც გვაქვს ჩვენ. ეხლა და მე მინდა ეხლა ვთხო რომ გვანახონ კიევის დინამოს სტადიონზე არის ლობანოვსკის ეგეთივე ეგეთივე გამოსახულება ხო და აი ნახეთ ეგ თავიდან ბოლომდე აი ბურთის ძირიდან ლობანოვსკამდე არის 5 მეტრი თან როგორ კარგადაა დაჭერილი ზუსტად აი ესე იჯდა ხოლმე თამაში ზუსტად სერიოზულობდა ხო ძალიან სერიოზულობა იმან იმუშავა ეგერ შევჩენკოა გვერდზე ოქროს ბურთით და აი ბუსტი გავუკეთებია თან გავს მაგრამ ძალიან ძალიან მაგრამ გავს და ძალიან ხასიათის დაჭერილია ძალიან ხო და ნუ მე ახლა ვერავის ვერ დავაძალებ და არც უფლება მაქვს და ეს ვერ უბრალოდ მაგ როგორც ოთარას ალბათ ესეთი ის რომ შეიძლება ვინმე ითავოს და დინამო სტადიონზე მართლა სერიოზული რაღაცა გავუკეთოთ იმიტომ რომ მართლა ეს პიროვნება ნამდვილად ყველაფრის ღირსია და მით უმეტეს აი ეგეთი რომ შემოვიდეს ხალხი და დაინახოს ხალხმა რომ მართლა პატივცემენ ამ დიპირონებს რომელსაც კიდევ ერთხელ გეუბნებით მთელი ეპოხა გააკეთეს ქართულ ფეხბურთში. როგორც ის ნახეთ შემდეგ უკვე საქმეში როგორც პრეზიდენტი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის. აი ამ ხრივ შეგიძლიათ თქვა ბატონ ოთარ რამდენად კარგი ორგანიზატორი იყო თუნდაც აი ამ ხრივ უკვე აი ამ ხელა საქმეს სახალ საქმე წამოიწყო და პრინციპში გამოუვიდა კიდეც. ну ахта ман ძალიან დიდი როლი ითამაშა მის თავიანთ ну მეგობრებთან თანამოაზრეებთან ერთად და ну გუნდებმაც მხარი დაუჭირეს რომ საბოლოოდ მაინც საბჭო კავშირი იშლებოდა და ეროვნული ჩემპიონატი რო ჩატარო ვიცი თქო რომ რამდენი ხანი ჩვენ ოფიციალურ თამას არ გვაძლებდნენ უფლება UEFA-ს ანამ არ მიიღებდა UEFA ამიტომ ზამ მაგრად იმუშავა ბატონო ნოდარმა მერე იცი თქვენ იამანიძეზე იყო ფეხბურთის ფედერაცია ცოტა რთული პირობები იყო მაგრამ დილიდან დაღამებამდე მიდიოდა ძალიან დიდი მუშაობა ნაკრებების მომზადება ახალგაზრდებთან თქვა და ეკიპირების გაკეთება ცოტა რთული იყო ეს პერიოდებში და დაკომპლექტება ამ ნაკრების მწვენების დანიშნა და მიწევდა მე ერთ ეროვნული ჩემპიონატზე როდესაც ნაკრებში მუშაობდა თელი ნერა ათეთის გამოლოშა პირველ ნაკრებში მუშაობდი ეროვნულ ნაკრებში სხვადასხვა მსნელებთან მეკარებთან მქონდა საქმე ამიტომ ვიცოდი ყოველდღიური შეხება მქონდა ფედერაციაში ყოფნისა რომ ამხელა მუშაობა და ამხელა მე მას ძალიან დიდი პიროვნებები ყავდა და ნაცნობობა ქონდა თუმცა მილიანეთში იუგოსლავიაში რო ჩამოვიდა სპეციალურად ბატონ ნოდარის თანახმად მახსოვს ჩვენ თამაშზე ვიყავი შეკრებაზე და სხვათა შორის მილიანოვიჩ მოაჩუქა ჩვენ გუნდს ის ფორმა რომელიც გვეცვა ლივერპულთან გახსოვს ეს ეს მილიანოვიჩ მოაჩუქა და ხო ძალიან ის მოსტარში ვიყავი ზუსტად და ვიცით მახსოვს რომ ხალილ ხოჯიჩი პირველად ნახეთ იქ პარტიზანის შემადგენლობაში იყო და 6 მერსედესი იყო შტუტგარტიდან ჩამოსული მის სანახავად და პრინციპში იმ ტურნირის მერე წაიყვანეს შტუტგარტში ეს კიდევ რა მინდა იცი? კაი, როგორც პრეზიდენტი, ნუ მართლა ძალიან მაგარი პიროვნება იყო და ბევრი რამის გაკეთება უნდა და თქვათა შორის მე და ნოდარი, ბატონი ნოდარი ერთხელ ჩავედით ცხეთაში იქ თეატრალის ტერიტორია რო არის. იქ ვთხოვეთ მაშინ გუბერნატორი იყო ბუჩუკური, რომ მოეცა ერთი 10 ჰექტარი მიწა, რომ გაგვეკეთებია უზარმაზარი რაღაცა საფეხბურთო ცენტრი და ამაზე ვმუშაობდით, მაგრამ ნუ საწყალს არ ეცა არ დაცალდა. არ დაცალდა და მე რა მინდა იცი გავიხსენო, აი ჩვენი მომზადება. ბოდიშო და ბათუმის დინამო სტადიონი აი ძველი, რომ ხო გახსოვთ არა? ეს მე ბატონ ნოდარის დამსახურება მაშინ ნაბაშიძესთან ჩავიდა და ну ისე ელაპარაკო სტადიონი იყო ხო და არწმუნა აქ ისეთი სიტუაცია უნდა მიხედოთო აქ შეიძლება ლივერპული ჩამოვიდეს ეს თო დიდი გუნდებიო და უეფაზე ენტხოვენის კი ჩავიდა და დაინტერესა და აშენებია ის სტადიონი აი ძველი სტადიონი არა მე რა მინდა იცი გავიხსენო აი როგორ ვებზადებოდით თქვათ 82-ში ხო ამ სტანდარტთან და როგორ ვებზადებოდით 81-ში ვესტ ჰემს რო ეთამაშებოდით. გახსოვს ის
ყველაზე ძნელი ზბორი იყო, მე მგონი, რაც აი მოდანან ჩაატარა ჩემპიონატად. Ეგ იყო იუგოსლავიაში ვიყავ დუბროვნიკში და სპლიტში ვიყავ. Თუ სპლიტში ნუ მშტელობა. ვემზადებოდი თამთამაზე და აი ისეთი ნაგრუსკები იყო, ისეთი ძალიან ძივე ზბორები იყო და სულ გვეუბნებოდა რომ ბიჭო დამიჯერეთ რომ აი ხო ძნელია, მაგრამ ლონდონში ჩავალთ და იქ დაგვიაბილდება. ვაბილი არ იყო რა თქმა უნდა ეს თამაში, მაგრამ მე მაგალითად პირიქით პირადად თვლი რომ ეს თამაში იყო ყველაზე კლასიკური თამაში, რაც კი თბილის დინამოს ტემპზე რო იძახიან, აი ტემპი. ხო, მოუგეთ ლივერპულს, ვიღაცებს, მაგრამ ეს თამაში იყო აი კლასიკა, რომელიც ჩაატარა აი როგორ უნდა ითამაშოს მაგარმა გუნდმა. ნებისმიერ ახალგაზრდის კარიერაში ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი ალბათ, ხო? და თქვენს კარიერაში მარტო ახალგაზრდის თქვენს კარიერაში მითმა მოთმა იყო ეს მეორე ლიგაში არის, მაგრამ უკვე თუ ფეხბურთელები ყავდა ესეთი და ფეხბურთელები უკვე გადასული სამი ტურით ადრე გადასული იყო ეს ლიგაში. ინგლისში თქვენ კარგად ის რომ გადმოსული გუნდი აი ლესტერის მაგალითზე ჩემპიონი გახდა და ნოტინგემ ფორესტ ჩემპიონების თასია გაღებული და ეხლა ჩემპიონშიპში თამაშობს ლიდს იუნაიტედი და აგუნდები არა იქ ისეთი დერბი კაუნტი და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. მოგლეთ მე ძალიან მომხარული ვარ ჩემო ესე ოთარო დღეს ჩვენთან სტუმრად ახარ. მე მგონი ეს არ უღალატოთ ხო? არა სანამ მოაძერნებ მე მგონი გულშემატკივრასაც უთხრათ არა რომ თუ იმე აინტერესებთ ვისი ნახვა უნდა თქვა. კი ბატონო, ხო, ესაც თქვა უნდა აუცილებლად. ჩვენ გეგმაში გვაქვს ხო ყველა პლეიადის ფეხბურთელი მოიწვიოთ. უბრალოდ ბევრი ცნელიც, ფეხბურთელიც ლეგიონერია და სხვაგან თამაშობენ და ძალიან ძნელია მაგათი დაწერა. მაგრამ აქ არიან კობიაშვილი, რომელიც შალკეში თამაშობდა, გერტაში თამაშობდა, დიდი ისტორია აქვს. კახა კალაძე, რომელმაც თბილისის დინამოში დაიწყო თამაში, ხო, მერე კიევის დინამოში და მერე მილანში უდიდეს რაღაცებს მიახსენეს. დღეს იუბილარია სხვათა შორის და შეგვიძლია მიულოცოთ ახიდან დამატებით დღე. ხო, ნუ ახლა ალბათ, კი ბატონო. ამიტომაც წამოვიწყეთ ეს ლაბორატორია, მიულოცოთ დაბადების დღე და მე მგონი ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ მაყურებელმაც თუ მოგწერს Facebook-ზე, პირველი ახალი სპორტის Facebook-ზე თვითონ ვისთან შეხვედრას ისურვებდა ხუჩამაძე, ბევრი საინტერესო პიროვნებებია და ფეხბურთელებია ჩვენი. ბატონო, თა ჩვენ გვაქვს ტრადიცია, ყველა ჩვენი სტუმარი აი ამ ბურთზე აწერს ხელს და თქვენს დაგვიწეროთ თქვენი ავტოგრაფი და იქე მოკლედ გითხრათ 26 მარტის თამაშზე თქვენი აზრი. აქ ვინც მოდის ყველა ამბობს რომ უეჭვალთ მოგებული გვაქვს და თქვენი აზრი როგორია ბელარუსთან მატჩის წინ? აი რა არის ცი თუ არა ბელარუსის ნაკრების თამაში ნანახი თქვა სიტყვაზე ჩვენ ფეხბურთელებს ჩაწერონ, მაგრამ კოპენგაგენივით გამორთონ. აჰა, მერე გამორთონ, ხო? ხო, იმიტომ რომ წინასწარ არათა შემთხვევაში არ შეიძლება, მაგრამ ორი თამაში ამხანაგური მოიგო. ჩვენ მე ჩემი აზრით კლასით და ინდივიდუალური ფეხბურთელებით ჩემი აზრით ჯობი ვართ, მაგრამ ძალიან დიდი კონცენტრაცია საჭირო, იმიტომ რომ ფიზიკურად და სტანდარტულები არის, მათი დიდი პლუსი ვიცი რომ მეორე ნომრით ითამაშებენ აუცილებლად და თავი შანსის პოვნაში, ამიტომ ბიჭები უნდა იყვნენ ყველა ჯამთელად და ნორმალურ ფორმაში უნდა იყვნენ და გადამეტებული აჟიოტაჟის არ შეიძლება რა, რომ აი რაღაც ვეცდებით რომ არ იყოს ჟურნალისტები. და ეს რა ქვია, ნუ უკვე გასული ვარ და ეს ძალიან ცუდ როლს ითამაშებს, ამიტომ პირველში ჩვენ სხვაზე არ უნდა ვფიქროთ, პირველში ბელარუსის ნაკრებს უნდა ვფიქროთ და იქ უნდა ჯერ ეს არის პირველი რომელიც უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ასე დიდი საქმე შეიძლება მეორე შანსი არ გვექნეს, იმიტომ რომ ახლა გვაქვს, ხო, ესე ახლა გვაქვს და მთელი ქვეყანა და ფეხბურთისაც არის კარგი. კი ბატონო, ამასობაში მე ვანიშნებ სამწუხაროდ ჩვენი დრო ნელ-ნელა იწურება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ნოტა სტუდიაში მოგზამებისთვის. ძალიან კარგი საუბარი გამოვიდა მე მგონი და მოკლედ დაგემშვიდობებით. ტაიმაუტი ხვალ დაბრუნდება ეთერში, ხუჩამათის ტაიმაუტი ერთი კვირის შემდეგ და ჯერჯერობით ჩვენ არ ვაანონსებთ ვინ იქნება ჩვენი სტუმარი. კარგად ზრუნდებოდეთ ხვალ ისევ ეთერში. კარგად ზრუნდებოდეთ.